ისი ჩვენს დომაზე ვიყავით, მე როგორც მეუნები ან პოლიცია კონტექსტიოდა, რაც ჩანს ლიბერალის გვერდზე, დანარჩენი ნახავთ შემოსებებს, მე არ ველოდები რომ რაიმე ესეთი კაცრი რეაგირება იქნება, ისე არის კანონი და თავარია კანონის ფარგლებში იყოს ჩატეული სამართალ დამცავების საქმიანობა და ნახოთ თი რაც სასახად ჩანდება რაღაც ნაწილი კადრების ნახვა მოვასწარი ვირუსული ინფორმაცია რამდენად არ მაქვს ერთი რაც სასახად ჩანდა ეს ის საუბარი იყო არის ის რომ მოხდა ხელი შეშლა ჟურნალისტების საქმიანობას ის საცხადები უნდაბელია დაუშვებელია და ეს პრობლემა არის რაც ეხება ზოგადად დაშლა სამაქციის შეიძლება მნიშვნელოვანია რომ დადგინდეს კონდა თუ არა რაიმე კანონდარღვევა თუ ახალგაზრდების მიგან ადგილი მაგალითად იყო თუ არა გზის გადაკეტვა რაღაც უბიზნოთ როდესაც არისო ადამიანების ოდერბაიცი სადაგა გაუცებელი ყოფილიყო თუნდაც ეს და მეორე სხვი იყო თუ არა ძალის გადაჭარბების სხვი ძალის გადაჭარბება პოლიციის მხრიდან ჩემსაც ეს არის გასაკვირი არ კიდევ რომ ჟურნალისტების ნაწილსაც შეეხება ჟურნალისტის საქმეში შეშლა არის ხალხი და დაუშვებელი